saukun ezemediye çöni ocağı yak soğuruz. Da her çerçeğe larkı bir gazeti situasyası din pomarogadan. Soğuruldu dedi. Akla şeyik na ay hedavdı gazeti din pomaroga. Şeyik na sasi çöreba. Ama başı sasi soğurubla da biz şiş işbez vardı da. Takmare bazı mimar teyit adgil obru. Hem sonu lobas. Magram uvarı gütrez. Aranayri kompensasyon. Sadat ginda dikçadit, rat ginda kagit. So. Ես რაც მეცხელი ჩამოწვა იმის შემდეგ თორე ადრე მშენივრად ვიყავი და არც ქვაგუშლი დახაზ და არც ყავდა არც არაფერი. მეცხელი შემდეგ დაიწყო ქვაგუშლი. ხვები ჩამოშთა მე დაიწყო. და რამდენად საფხეს გიქნით საცხოვრებლად ეს ადგილი თქო. Ну, ბავშვებს ვერ ვიშვებთ გარე საცხოვრებლად. ჩვენს გვეშინია აქ დიდებსაც რო ქვები არ მოხდეს ან და რამე ეგ რომ რამდგომარეობაშია. Hay ek zevit ro avides vinme da ragatsa ik dainakhar tor akidan ro shekheda vise verts dainakhars adamiani ik ramdgomareoba postani mtlianan tsaiqo ganadgurebulia qobetstan tsaiqo da shemosulia ramodenime didi khebi tkoni es mdgomareoba detalurat itsis tu ara adgilobro magamdeba ki agtseres qolaferi ravitsi mashin pirdebodne qolafes magram jorjorobit araferi arali uarit gvistumreben orjer mivedi gamgeobashi magram gamokvistumnes ise ro is arezore fondi rats igos tekhias gatvuli chveni im pirl ordreshi daikharja chven kha andaze fondi yakvak tsalge tu rame mizami gatvuli transferi chamoba rogor sva mokalakhebze ikema kompensatsia im fondi vokhteva amadze kide mara ikha tsalke iset individualo chven fondi yakvak aktivro da mzoruli esa kha inda ukharjit im pirl ordres rats ipo utsebda როცა მოვათ ახლა იგივე სხვა ოჯახები რასაც მიიღებ კომპენსაციას ანალოგიური იქნება ამაზე კიდე. მე ზაზაროდა. ანუ ეს მუშაობს ან შეჭრა არის? ანუ ეს ახლა ამ ეტაპზე არის კონტროლზე აყვანილი მდგომარეობაში. ანუ ყველა განცხადება აღწერილია, ვის რა ზარალია გვიცით მოსახლეობას ინდივიდუალურად და უკვე როცა მოვათ ახლა მიზანმე ვართ რომ კონკრეტულად კომპენსაციაზე განაწილდება ზარალის მიხედვით. როგორც ახლა შეიძლება ანალოგიური ფორმით იქნება ალბათ დაახლოებით, ახლა გაიწერება ნაწილაზე, ვის სრული ზარალი ჰქონდა, ვის ნახელაწერული ასე შემდეგ. მდგომარეობის მიხედვით. ხო, ნუ ვის რა დაუზიანდა ახლა ზოგს პატარა ნაკვეთი ზოგი ძალიან თხელნარი და ასე შემდეგ. საცდელო თხილის ძილებამდე არის დათვლილი, ვის რამდენი ძილი და ასე შემდეგ და კომპენსაცია შესაბამისი იქნება. ანუ ერთნაირად არ იქნება ყოველს მოჭრილი თანხა, რა გადაწერილი. არის თუ რა, გაქვთ თუ რა გაწერილი ვადა, აი ამ ვადაში უნდა იქნეს აღმოჩენილი დახმარება სტიქიურად. არა, ამას ვადაზე ვერ გაწერა, შეაზრებულობაზეა დამოკიდებული თანხა როგორ იქნება. უბრალოდ პირველი ეტაპი არის აუცილებლად მისასრულებელი გზები რომ ეს არის ყოს და ამის შემდეგ უკვე წამოვა კომპენსაციის თანხები, მაგრამ ჩვენ ვერ გავწერთ, იმიტომ რომ ეს თანხა ცენტრალურად მოდის.